ორგანთან გავაგრძელებ საუბარს თქვენ მაშინ ანუ გულისხმობ 7 ნოემბერს იყავით სახალხო დამცველის მოადგილე. სოზარ სუბარი იყო მაშინ სახალხო დამცველი. ჩვენ გვახსოვს სპეციალური ანგარიში მომზადდა საკმაოდ რთელი, რომელიც ეხებოდა 7 ნოემბერს და ასევე საიას მიერ მომზადებული დასკვნა არის, რომელშიც წერია რომ 500-მდე დაზარალებული იყო. თუმცა დღის მდგომარეობით მხოლოდ 3-ს მიანიჭეს კონკრეტული სტატუსი. როგორი იყო მაშინ გამოხმაურებები საერთაშორისო ასპარეზზე და ზოგადად მესამე სექტორის სახალხო დამცველის ამ ინსტიტუტების და ორგანიზაციების რეკომენდაციებს, რჩევებს, ითვალისწინებ რო არ ითვალისწინებდა, ნუ ბაქტერია ხა ის იქნება კითხვა კითხვისთვის, მაგრამ იყო თუ არა შესაძლებელი სხვაგვარად განვითარებულიყო პროცესები და რა მოუტანა ქვეყანას 7 ნოემბერმა? მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით სტუმრებს, მოგესალმებით. დიახ, მადლობას გეტყვით, რომ ვიხსენებთ და დიახ, უნდა გავიხსენოთ და 9 წელიც უნდა გავიხსენოთ, 25 წელიც, 70 წელიც და სულ ამბობ, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვარ, ამას ვიხსენებთ და რახან პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვარ, ამიტომ ფიქრობ ბევრ ამაზე და ამიტომ გვაქვს ბევრი პრობლემა. დიახ, ჩვენ სპეციალურ მოვა თქვენ ესე გახსოვთ საგანგებო. იმიტომ რომ ეს არ ყოფილა საგანგებო, ეს იყო მოხსენება სახალხო დამცველის ანგარიში და უბრალოდ იმდენად ვრცელი იყო ეს ნაწილი, რომ პრაქტიკულად მთელი ეს არ ვიცი 600 თუ 700 გვერდი იყო ამ ამბის აღწერა და ეს არ დაწყებულა 7 ნოემბერს, ძალიან ადრე დაიწყო, ეს იყო გამიზნული და დაიწყო გაცილებით ადრე. და ამისთვის ემზადებოდა 7 ნოემბერი და იმედი უბრალოდ იყო კულმინაცია, თორემ ეს ყოველ დღე ნელ-ნელა ეს მზადდებოდა. ჩვენი მოხსენება ძალიან კარგად იმუშავეს მაშინ ყველა თანამშრომელმა აპარატის. სკრუპულოზურად შევისწავლეთ ყველა საქმე, არ ყველა სადღაც თუ სადმე ვიღაცას წემდა, ვეძებდით, აი როგორ ვთქვათ, აი არ დაგვიტოვებია არც ერთი. და ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ისეთი დეტალური ანგარიშები იყო ეს ლინქსის საქმეზე, თუნდაც იგივე მთაწმინდის წარტმევის საქმეზე, ისეთი დეტალური, თუნდაც იგივე, როდესაც მარეგულირებმა კომისიამ როგორი გადაწყვეტილება მიიღო, ისეთი როგორი შეცნობები იყო, აი ჯერ მიიღო გადაწყვეტილება მარეგულირებმა კომისიამ თითქოს იმ განცხადებაზე, რომელიც იმედის ეთერში გავიდა ახევარი საათის შემდეგ. და შემდეგ კიდე უფრო ადრე რაღაცა უფრო გვიანი დროით ჩასვეს პროკურატურაში მიღებული გადაწყვეტილებები. ისეთი შეცდომები დავინახეთ და ისეთი დეტალური იყო ჩვენი ანგარიში, ვერ მოგვედავენ. აი ვერაფერს ვერ მოედავენ. ვერ მოედავენ, მაგრამ რაკნა ამ ანგარიშმა იმ რეჟიმის დროს. გეტყვით რაც შეიძლება, რაც რა შეიძლება გვექნა და სწორედ კარგი კითხვა დამისვით. ეს მოხსენება პრაქტიკულად არის საბრალდებო დასკვნა იმ ხელისუფლების. გამზადებული საბრალდებო დასკვნა ჩვენი ამ თანამშრომლების მომზადებული სამართლებრივად გამართული. მე გეტყვით რა შეიძლება ამას მოყვეს და კარგი კითხვა იყო, იმიტომ რომ ყველაზე მძიმე რაც მახსოვს 7 ნოემბრის დარბევის შემდეგ იყო ეს უმწეობის განცდა. ჩემთან შემოვიდა დღის ბოლოს ჩემი თანამშრომელი ანა ჩუბინიძე, რომელიც იმ აპარატში მუშაობდა მაშინაც, როცა ჯერ კიდე სანდრო კავსაძე იყო უფლებების კომისარი და მიხეილ სააკაშვილი სტაჟორი იყო იქ. მაშინ მუშაობდა ეს ანა ჩუბინიძე, შემოვიდა და ტიროდა და მე ხოცება რომ გამიშვით ხაბატონო სოფოდა, სად უნდა გაგიშვამეთ კიდე? რიყეზეც წავალო. ეს ანა მანამდე დარბი ეს რუსთაველზე. და რიყეზეც წავალო და მე ტიროდა და მე ხოცებდა და გამიშვია და მე არ გავუშვი ანა. მაშინ ვიცოდი რომ იქ უნდა ყოფილიყავით მეც ანა და ყველანი, რომ ჩემი ფუნქცია შემესრულებინა, დამკვირვებელი ყოფილიყავით და აღმეწერა როგორ არღვევს სახელმწიფო ადამიანების უფლებებს. ეს იყო ჩვენი ფუნქცია, მაგრამ არ გავუშვი, იმიტომ რომ ეს უმწეობის განცდა რომ რა ყველაფერს ვაკეთებ, სწორად ვიქცევი, მართალი ვარ. იმაზე მეც ვაკეთებ, თითქოს რისი გაკეთება ჩემილია, მაგრამ ვერაფერ შვები. ეს იყო ყველაზე მძიმე იმ დროს ადამიანურად ყველაზე რთული გადასატანი და თან მე ანასგან გასხობი ტირილის უფლებაც არ მქონდა, იმიტომ რომ ხელმძღვანელი ვიყავი. ეს უმწეობის განცდა, უსამართლობის განცდა, რომ შენ მართალი ხარ და ვერ ამტკიცებ, რომ მართალი ხარ, ვერაფერ შვები. აი, კიდგას კედელი და ვერაფერ შვები. მე მომავალია ცხ ემოციურად გამობის, მაგრამ რა შეიძლება დანაშაულს? ძალიან დიდი სტრესია და ემოციური. რა შეიძლება დანაშაულს? მინდა როგორც მოქალაქეს გეტყვი. სოფო, როგორ მოხდა რომ დღეს ქართული ოცნების თავარი კონკურენტია ის ძალა, რის გამოც მაშინ ეყავით ასეთ დღეში? დიახ, ეხა მინდა გითხრათ, აი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, აი ხა რაზეც ვლაპარაკობთ,
და რა პრეტენზიაც მაგთან, რატომ არ უნდა დაბრუნდეს ის ხელისუფლება? იმიტომ კი არა რომ სადღაც გადაამეტა უფლება მოსილებას და აი გამოხატვის თავისუფლება თუ მანიფესტაციის უფლება შეზღუდა თუ თუნდაც მედიის თავისუფლება შეზღუდა. იცით, იქ იყო ორი უმძიმესი რამ, რაც იმ ხელისუფლება მაშინ ჩაიდინა. ეს იყო ორი უსასტიკესი დანაშაული. პირველი და უბრალოდ გადავრჩით, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხნის წინ ჩვენთან იყო სამოქალაქო ომი. როდესაც ხელისუფლებამ 7 ნოემბერს გამოიყვანა ჯარი, შეიარაღებული ძალები. გამოიყვანა მან ხელისუფლებამ ჯარი. ჯარი არ გამოყავთ ასეთ შემთხვევაში. ჯარის გამოყვანას სხვა პირობები. ტექნიკაც იყო იქ გამოყენებული. მათ გამოიყვანეს შეიარაღებული ძალები, მათ გამოიყვანეს ჯარი საკუთარი მოქალაქების წინააღმდეგ. ჩვენ მოქალაქეებს გვეყომაში შეგნება თუ რაღაც არ წავედით გამწვავებაზე, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ აქ სამოქალაქო ომი იყო. და მეორე ძალიან ძიმე რამე. ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც და გვაქვს ენა, სადაც სიტყვა პოგრომი არ არსებობს, სადაც 26 საუკუნოვან ტრადიციაზე ვლაპარაკობთ ებრაელ ხალხთან მეგობრობის და ამ ძალიან ამაყივარ და მომწონს ეს. და მანამდე რაღაც ლევან ბერძენიშვილი ერთ-ერთ დეპუტატზე ევროსაბჭოს რაღაც ეს ახსენა მის ებრაული წარმოშობა და მაშინ ნაცმოძრაობა გადაირია და მე ცოტა ხნის შემდეგ ეს ნაცმოძრაობა უშვებდა ეს ხელისუფლება, ამ ხელისუფლებამ დაუშვა ის რომ ქვეყნის მთავარ ქუჩაზე ეგრეთ წოდებული სამართალდამცველები იყვნენ, ისინი მოდიოდნენ და ეძახოდნენ ურიას ბოზებო. ანტისემიტიზმის თემა საქართველოში არ ყოფილა, არ არის და არც იქნება. ამ განცხადებას ვაკეთებდი ამის შემდეგ მე, როგორც სახალხო დამცველის მოადგილე. და დღეს, როგორც მოქალაქე, ვიტყვი, რომ ანტისემიტიზმის ადგილი საქართველოში არ ყოფილა, არ არის და არც იქნება. მაგრამ აი ეს ორი რამ, უმძიმესი რამ, იქნებოდა საკმარისი ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში, საკმარისი იმისთვის, რომ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც დაუშვა ასეთი რამე, არასოდეს პოლიტიკურ ცხოვრებაში დაბრუნების შესაძლებლობა არ ექნებოდა. კადრების გადის პარალელურ რეჟიმში თუ რა ხდებოდა, მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად, იმის მიუხედავად, რომ ყოველას ახსოვს 7 ნოემბერი და ძალიან ბევრი ძიმე თარიღი, დღეს არის 50-50-ზე. შესაძლოა მეორე ტურში სწორედ იმ გუნდის საპრეზიდენტო კანდიდატი გახდეს პრეზიდენტი, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ. რა მიიყვანა ოცნება აქამდე? კი, აი სწორედ კითხარი თავარი კონკურენტი. აი შეურაცხყოფის განცდა გაქვს რომ აი ეს უსამართლობის განცდა რომ შენ იცი რომ უყურებ ამ ადამიანს, აი ეს ღირებულებებს, სახელებს ვერ ვარვა, კარგს რომ კარგი ქვია და კარგად რომ მოიქცევი და დაჯილდოვდები და ცუდად რომ მოიქცევი და პასუხს აგებ. ეს გვაქვს რაღაცნაირად აღრეული და უყურებ ადამიანს, უყურებ ვიცი დანაშაული აქვს ჩადენილი და ეს ადამიანი პირდაპირ ასე უტიფრად მიმტკიცებს რომ ის მართალია და მე ვარ დამნაშავე. ოცნებამაც იცის ეს ყველაფერი, მაგრამ მისი მთავარი კონკურენტია, რატომ? კონკურენტი, ალბათ ჩვენ, მე ვიტყვი, ალბათ მე და ვცდილობ რომ ვიყო ასე პასუხისგებლიანი მოქალაქე და ვიყო არა პოსტსაბჭოთა ქვეყანა, სადაც ყველგან პოსტსაბჭოთა იმდ განსხვავდება დემოკრატიული დასავლეთისგან, რომ ყველგან სხვაგან არეძებს დამნაშავეს. მე საკუთარ თავსაც დავადანაშაულებდი, ალბათ არ ვიყავი საკმარისად აქტიური მოქალაქე და რაღაც დროს თქვი რომ ეხა სხვებმა იომონ, აღარ მიდა მეტი ომი, იმიტომ რომ ამომის შეს პასუხად მხოლოდ ლანძღვაგინება მესმის და ვინც ასე ხმამაღლავ ჩხუბობდით მარგინალებად გამოგვაცხადეს. არ ვიცი, შეიძლება ჩემი ბრალიც არის რომ დღეს არ ვარ საკმარისად აქტიური მოქალაქე. ალბათ იმის ქვი ბრალიც არის რომ პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვარ და ღირებულებები ჯერ კიდევ არა გვაქვს და განსაზღვრული და კარგი რა არის, ცუდი რა არის, ჯერ არ ვიცით ასე. ეს არის ცუდი, ეს არის კარგი, ეს შეიძლება, ეს არ შეიძლება. ეს არა გვაქვს ჯერ ბოლომდე ალბათ გარკვეული. მადლობა. 7 ნოემბერს